ექსკლუზიური ფოტოკადრები თუ როგორ ნადგურდებოდა სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს ათეული მილიონი წლის წინანდელი დინოზავრის უნიკალური ნაკვალევი. რას თავაზობენ დღეს სათაფლიის ნაკრძალში ტურისტებსა და მნახველებს? დინოზავრის 120 მილიონი წლის წინანდელ ნაკვალევს თუ გადაშენებული ცხოველის 2010 წელს ხელახლა ამოტვიფრულ ნაფეხურებს? იმედა დარსალია ცოტა ხნის წინ დაბრუნდა სათაფლიიდან. Ფოტოები ორი წლის წინ სათაფლიის ნაკრძალში სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს არ გადაღებული. 120 მილიონი წლის წინანდელ დინოზავრის ნაკვალევზე, რომელიც საუკუნეებს გადაურჩა, ხარაჩო დგას. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ნაკვალევი ხარაჩოს ფეხმა, სამშენებლო მასალებმა და ტექნიკამ დააზიანა. რამოდენიმე საათი გამოჭრილია. დაძველებაც ვერ მოასწრეს. ფოტოებზე კარგად ჩანს, რომ სპეციალური ნიშნულები, რომლებიც ზოგან გადაშლილიცაა, ნაკვალევს მუშებისგან ვერ იცავს. სარეაბილიტაციო სამუშაოებზე მომუშავე ადამიანები მსოფლიოში ერთ-ერთ უნიკალურ დინოზავრის ნაკვალევზე დადიან. აქა-იქ სამშენებლო ნარჩენი ჩანს. ამ ფოტოების ავტორი ამტკიცებს, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოებისას სათაფლიის ნაკრძალში დინოზავრის ნაკვალევის ნაწილი დაზიანდა ან განადგურდა. Ძალიან სერიოზული დონის ინჟინრები არიან, მეცნიერები არიან და ესაქმე ეციან. მათ მიიქციეს ჩემი ყურადღება რაზე. როდესაც ვათვალიერებდით, მეუბნებიან, ნახე რა ხდება. მაჩვენებენ და მეუბნებიან, რომ იცით რა, ეს არ არის ამდენი მილიონი წლის, რასაც თქვენ გვეუბნებით. ეს არის ეხლახან გაკეთებული ამ დღეებში. დააბრუნე კადრი უკან. ერთი წამი, დააბრუნე კადრი უკან. Stop. ფოტოებზე აღბეჭდილი სიტუაცია მოულოდნელი იყო სპელეოლოგ ჯუმბერ ჯიშკარიანისათვის, რომელიც ათეული წლების განმავლობაში სტუმრობდა სათაფლიის ნაკრძალს. ამ ფოტოების ნახვის შემდეგ ამბობს, რომ სრულიად შესაძლებელია ნაკვალევის ნაწილი მართლაც განადგურებულიყო. ჯიშკარიანი საეჭოდ მიიჩნევს იმ ნაკვალევის ფორმას და ერთმანეთთან სიახლოვეს, რომელზეც ფოტოების ავტორი ამტკიცებს, რომ ახლაც შექმნილია. სპელეოლოგი ამბობს, რომ აუცილებელია სპეციალისტების ჯგუფი კვლევაში სასწრაფოდ ჩაერთოს. ზედ ნაფეხურზე დგას ხარაჩოს თავი. ო, აბა რა გითხრა. აბა რა გითხრა. ეს არის ვანდალიზმია. განა არ ითქვა ეს წყალტუბოში. ითქვა, რომ ესო მერე გააკეთესო, მაგრამ რა უფლება მაქვს მე ეს ვამტკიცო. შეშფოთებას არ იზიარებს პანთეოლოგი. სახელმწიფო მუზეუმის მთავარი სპეციალისტი აბისალომ ვეკუა ფოტოების მიხედვით ნაკვალევის გაყალბებაზე საუბარს არარეალურად მიიჩნევს. სათაფლიის სახელმწიფო ნაკრძალში ტელეკამერით გადაღება აკრძალულია. რთული ასევე დაკვირვებული თვალისათვის რაიმე შემჩნევა. მაშინ როცა ახლოს მისვლა აკრძალულია და არც იქ არსებული განათება იძლევა დაკვირვების საშუალებას. ეს არის ნამდვილად დინოზავრის ნაკვალევი, რომლის გეოლოგიური ასაკი არის დაახლოებით 125 მილიონი წელი. სათაფლიის სახელმწიფო ნაკრძალში ინფრასტრუქტურის პროექტის პრეზენტაცია 2010 წლის 25 თებერვალს მოეწყო. მაშინ გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრმა გიორგი ხაჩიძემ და BP-ს გენერალურმა მენეჯერმა ნილდანმა საგრანტო ხელშეკრულებას მოაწერეს ხელი. შეთანხმების მიხედვით სათაფლიის სახელმწიფო ნაკრძალის ინფრასტრუქტურის პროექტის განსახორციელებლად BP-მ 3 მილიონ 500 000 დოლარი, საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტმა კი 700 000 დოლარი გამოღო. საერთო ჯამში 7 მილიონ ლარამდე გაიხარჯა.